აი მოდი ბოლო კითხვას უპასუხო. თქვენი აზრით რა რეფორმები გასატარებელი ჯანდაცვის სფეროში, როგორ უნდა იყოს მოწყობილი საქართველოს ჯანდაცვის სისტემა, უნდა დააფინანსოს თუ არა სახელმწიფომ გაჭირებული ხალხის კურნალობა. ამასთან დაკავშირებით ადრეც გვითქვია, სახელმწიფომ ამაზე აი ეს ძალიან კაფიო, ძალიან პრინციპული პოზიცია გვაქვს, ჯანდაცვა უნდა იყოს სრულიად უფასო და სახელმწიფო უნდა აფინანსებდეს არა უბრალოდ გაჭირებული ხალხის კურნალობას, არამედ ყველას მკურნალობას და სინამდვილეში თუ აი ეს სრულიად უფასო ჯანდაცვა იქნება, ჯამში საზოგადოებას ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები ექნება ბევრად ნაკლები, ვიდრე აქვს იმ პირობებში, როგორც არის ახლა, როცა უბრალოდ დიაგნოსტიკა ღირს იმდენად ძვირი, რომ ადამიანები უფულობის გამო გვიან მიდიან ხოლმე გასასინჯად, სანამ აი ძალიან არ გაუჭირდება, ძალიან არ ატკივდება, არ ატკივდება, ავად არ გახდება, მერე დიაგნოსტიკაც უფრო ძვირი ჯდება და პრევენცია უკვე აღარ ხერხდება, დაგვიანებულია დაავადების კურნალობა და დაავადების კურნალობა იქნება, ოპერაცია იქნება, ყველაფერი ჯდება განუზომლად უფრო ძვირი, ვიდრე დაჯდებოდა მაშინ თუ დროზე მოხდებოდა დიაგნოსტიკა. მაგალითად, აი ამ ესეთი მოცემულობას კარგ დემონსტრირებას უხდენს იმ ქვეყნების პრაქტიკა, სადაც ჯანდაცვა არის სრულიად უფასო. იქ სახეზეა რეალობა, სადაც იმის გამო, რომ შენ დიაგნოსტიკა არაფერი არ გიჯდება, დროზე მიდიხარ გასასინჯად. ჯანდაცვა ხო არ არის ისეთი რაღაცა, რომ მოდი აი რაღაცა ერთი მანქანა მყავს და მოდი ხუთს წავიყვან და მექნება. ტყუილად ხო არ დალივა, წამალსა ტყუილად ხო არ გაესინჯები, არაფერი არ გტკივა. არა, ჯანდაცვა არის ისეთი სფერო, რომელსაც ნუ მიმართავ თუ გჭირდება რაღაცა, აქტკივდა ხო, რა ვიცი, ვეღარ დადიხარ, ან აქტკივდა ფეხი, თუ აქტკივდა წახვალ, თუ აქტკივდა ფეხი არ წახვალ, ხო? ამიტომ მან არ უნდა ვიდარდოთ იმაზე, რომ აი ვიღაცებს უფასოს ჯანდაცვას რომ მივცემთ, ისე გამოიყენებენ ხოლმე, რომ ძალიან ზედმეტ ხარჯებს გამოიწვევს. სპირიქით მოხდება სინამდვილეში, უფასოს ჯანდაცვას რომ მივცემთ, ყველა გაესინჯება დროზე, ყველა შეიძლება არა, მაგრამ ბევრად დიდი პროცენტი გაესინჯება დროზე, დროზე მოხდება რაღაცა გართულებების აღმოჩენა და ბევრად ნაკლები დაჯდება მისი მკურნალობა. ამიტომ შეიძლება სახელმწიფო ბიუჯეტიდან უშუალო ხარჯი გაიზარდოს, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტი არ არის აი ესეთი რაღაცა, რომ მოწყვეტილი იყოს ჯამური საზოგადოების შეძლებიდან. ახლა შენ რო სახელმწიფოს ბიუჯეტში გასავალი გააქვს ჯანდაცვაში მაგალითად, ხო, სამაგიეროდ რაღაცა მიმართულებიდან შემოსავლები გიმცირდება. საზოგადოებას თუ მაგალითად ძალიან დიდ წნეხა დაწევს რაღაცა პრობლემა, რაღაცა მიმართულება, ეგ საბოლოო ჯამში საზოგადოების ჯამურ შესაძლებლობებს ფინანსურს, ну, აისახება. ჯამური ხარჯი საზოგადოების ამ შემთხვევაში თუ გაუხდით ჯანდაცვას უფასოს, იქნება ბევრად ნაკლები, ამიტომ იქნება ბევრად მეტი ფული, რომელიც უბრალოდ ადამიანებს ჯიბიდან შეეძლებათ მიმართონ სხვა რაღაც სფეროებზე. ბევრად მეტი გაიზრდება ჯამური შეძლება, იმიტომ რომ ნაკლები ხარჯი იქნება კონკრეტულად ნებისმიერი ცალკეული ოჯახისთვის ჯანდაცვაზე, არა უბრალოდ იმიტომ რომ ნაკლები დაეხარჯა, არამედ ჯამში ნაკლები სამკურნალო ექნება სახელმწიფოს, ნაკლებად დაავადდება ხოლმე ადამიანი, უბრალოდ ჯამთელ საზოგადოებას მივიღებთ. ამიტომ ამასთან დაკავშირებით გვაქვს ცალსახა პოზიცია, როგორც მაგალითად ოცნება რა პირობასაც დებდა და არ შეასრულა, ეგ პირობა არის შესასრულებელი. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პირველი რასაც აი ეგრევე რაც კაფიოდ უნდა გაკეთდეს და თუ ამას მაგალითად არ ვაკეთებთ, უნდა გამოვცხადდეთ, რა ვიცი, ჩვენი პირობების მოღალატეებად აუცილებლად ჯანდაცვა უნდა იყოს სრულიად უფასო. აი სრულიად და სახელმწიფო დაწესებულებები, ჯანდაცვის დაწესებულები საერთოდ არ უნდა იყოს ბიზნესი. არ შეიძლება ბიზნესი იყოს, ბიზნესი კეთდებოდეს ჯანმრთელობაზე ადამიანებს. აი როგორც მაგალითად პოლიცია არ შეიძლება იყოს ბიზნესი და არ შეიძლება იყოს ბიზნესი ჯარი, ეგრე არ შეიძლება იყოს ბიზნესი ჯანდაცვა და მოტივირებული იყოს საავადმყოფო, რომ შე რა შეიძლება ავათიყო, რომ იმ მეტი ფული გააკეთოს. საავადმყოფო უნდა იყოს მოტივირებული, რა შეიძლება ნაკლები ადამიანი იყოს ავად და შესაბამისად ფულის კეთებაზე ეგ არ უნდა იყოს მიმართული. ურთიერთ გამომრიცხავი მოტივაციებია მან და მაგალითად ეხლა აფთიაქი რო არის კერძო, მისი მოტივაცია ხო გინდა არგინა არის, რომ ბევრი წამალი გაიყიდოს, ნეტა ბევრი წამალი მეყიდებოდეს, ხო? ეგ ხო რაღაცნაირად ურთიერთ გამომრიცხავი მოტივაციაა და ეგ ურტყავს რეალურად საზოგადოების საბოლოო შედეგს.
გაგვიგიძელდა ცოტა გადავაცილეთ. რეისტვის.